Tarialis Heobashi, Sakartvelos chrdiloet sazgvartan mshenebare samonastro kompleksis ori trapezi 14 septembers ikurtkha. Tsmindata mtavarangelosta Mikhaelisa da Gabrielis da qovelta tsmindata sakhelze. 15 septembers, khutshabats, srulia Sakartvelos katolikos patriarkma. Ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ წმინდა სინოდის წევრ მღვდელმთავართა თანამსახურებით პირველი ლიტურგია აღავლინა წმინდათა მთავარანგელოზთა სახელობის ახლად ნაკურთხ ტაძარში. წირვას ესწრებოდნენ საერო ხელისუფლების წარმომადგენლები, საქართველოს პრეზიდენტი ბატონი მიხეილ სააკაშვილი და რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ბატონი რამაზ ნიკოლეიშვილი. Წერვის დასასრულს საქართველოს პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს, დალოცა და აკურთხა სრულიად საქართველო. სახელი და მამისა და დაძისა და დაწმინდისა სრულისა ჩვენთან არს ღმერთი. უფალი ჩვენი იესო ქრისტე ბრძანებს, კლდეს ამას ზედა, აღვაშენო ეკლესია ეჩემი და მტელი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდენ მას. აი ასეთი ეკლესია აშენდა, ტაძარი აშენდა ამ კლდესაზე და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ მტელი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან მას. Ყველას გილოცავთ ამ ბედნიერ დღეს. ალბათ საუკუნეების მანძილზე ქართველი ხალხი ელოდებოდა ამ ბედნიერ დღეს, რომ აქ საქართველოს კარიბჭეში აშენებულიყო ტაძარი წმინდა მთავარანგელოზების მიქაელისა და გაბრიელის სახელობის. მე მინდა გითხრათ, მე მინდა მოგახსენოთ, რომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. უპირველეს ყოვლისა სულიერი მთავარანგელოზნი მიქაელი, გაბრიელი, რაფაელი და სხვანი არიან მფარველი ყოველი ადამიანისა და მით უმეტეს მფარველნი არიან ჩვენი ქვეყნისა. მე და ჩვენ ყველანი ბედნიერი ვართ, რომ ამ წირვას დაესწრო საქართველოს პრეზიდენტი ბატონი მიხეილი და ეს ტაძარიც მიხეილისა და გაბრიელის სახელობისა და გილოცავთ ამ ბედნიერ დღეს. მე ვფიქრობ, რომ ამ ტაძარს აქვს კიდევ სხვა მნიშვნელობა. ეს ტაძარი არის საზღვარზე რუსეთთან. რუსეთის უმრავლესობა არის მართლმადიდებელი ქრისტიანები და იქიდან რომ შემოვა სტუმარი, ის ნახავს, რომ შევიდა მართლმადიდებელ მშვიდობიან ქვეყანაში, საქართველოში. ეს წმინდა ტაძარი იქნება თავშესაფარი ყოველი მგზავრისა. აქ შეიძლება შეძლეს მოლაპარაკება ქვეყნების მეთაურების. ისეთი დონე იქნება, ისეთი მაღალი დონე იქნება მონასტრის. Da, ვფიქრობ, რომ ამ ტაძარს ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი ახალგაზრდების. ეს ტაძარი არის როგორც სიმაგრე, მსგავსად იმისა, როგორც იყო თავის დროზე თამარ მეფის სიმაგრე, ციხესიმაგრე. და ვფიქრობ, რომ ეს ტაძარი სასწაულს მიჩვენებს ჩვენ
და ფიქრობ რომ ეს სასწაული გამოიხატება იმაში რომ ჩვენი ქვეყნები ისე მშვიდობიან ურთიერთობაში იქნებიან. ბატონო მიხეილ, ბატონო პრეზიდენტო, გილოცავთ ამ ბედნიერ დღეს და მთავარანგელოზი მიხაელი გფარავდეთ თქვენ და ჩვენ ქვეყანას. ამინ.